Kutaisis majoritari deputati Koba Narchemashvili mokhalakhebs shekhvda. Shekhodra majoritaris biuros ofisshi gaimarta deputatma mokhalakhebis problemebi moismina da konsultatsiis shemdeg sakitkhis mosagvareblat chesabami samsakhurebshi gadaamisamarta. მოქალაქეებთან იყო შეხვედრა, ზოგს აქვს ჯანმრთელობის პრობლემა. ზოგი არის დაზარალებული 2004-2012 წლებში და მიიჩნევს, რომ მის მიმართ უკანონოდ იქნა რეპრესიული ზომები განხორციელებული. Მაქსიმალურად ახლა პირველ ეტაპზე, რაც შეიძლება კონსულტაციები იქნა გაწეული, გადამისამართებული იქნა შესაბამის სამსახურებზე და დარწმუნებული ვარ, რომ დაახლოებით 10 დღის შემდეგ უკვე გვეცოდინება კონკრეტულად რა დახმარების აღმოჩენა შეგვიძლია ამ ხალხს.